I think they want us in front of your, the flag. And we'll start new cooperation. My apologies for taking so long to come to your wonderful country. Together with our very able team here, we'll increase and the NATO interoperability. We are advancing our things, and many things where we made great progress, but I think that... ...es viziti aris zalzat mnishnolovani, rats mianishneps imas rom, Amerikis shaertebuli shtatebis evropuli sardloba, დიყურადღებით აკვირდება საქართველოსა და რეგიონში განვითარებულ მოვლენებს, განსაკუთრებით კი უსაფრთხოების კუთხით. Რა თქმა უნდა, ჩვენ შეხვედრის დროს განვიხილეთ რეგიონში არსებული უსაფრთხოების საკითხები, განვიხილეთ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის მიმდინარე თანამშრომლობა თავდაცვის სფეროში, რომელიც როგორც მოიხსენებათ, ეფექტურად ვითარდება. Ასევე დეტალურად განვიხილეთ საქართველოს თავდაცვის სისტემაში მიმდინარე რეფორმები, რომელსაც ამერიკისა და ნატოს მხარე ძალზე დადებით დაფასებს. Ასევე ჩვენ ვისაუბრეთ საქართველოს კონტრიბუციაზე ნატოს მიერ ავღანეთში წარმოებულ ISAF-ის ოპერაციაში და ამ კუთხით არსებულ სამომავლო გეგმებზე. Ჩვენ მოვისმინეთ ამერიკის მხარის, კერძოდ ევროპული სარდლობის წარმომადგენლის ძალზე დადებით შეფასება საქართველოს თავდაცვის სისტემაში მიმდინარე რეფორმებზე.